ოზურგეთში კორონავირუს კიდევ ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. გურიანთელი ხანდაზმული ქალბატონი, რომელიც ბინაზე მკურნალობდა, გუშინ ღამით გარდაიცვალა. შემთხვევა ოჯახურ კლასტერს განეკუთვნება. მიუხედავად სამწუხარო ფაქტისა და გარდაცვალების დაფიქსირებისა, როგორც საზოგადოებრივ ჯანდაცვაში გვეუბნებიან, ოზურგეთში COVID ვითარება სტაბილიზაციისკენ მიდის. ამ ყველაფერს კი სპეციალისტები რეგულაციების გამკაცრებასა და ვაქცინაციის მსურველთა გაზრდას უკავშირებენ. სიტუაცია გვაქვს გაუმჯობესებული, ანუ დადებითი შემთხვევების დინამიკა უკვე აღარ გახლავთ მზარდი. ეს ყველაფერი უკავშირდება ჩვენი ეპიდკვლევების განხორციელების შედეგად. გამოვლინებულია, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება აი სამთავრობო რეგულაციების, COVID რეგულაციების გამკაცრებას, ასევე აცრების მოცვის პროცენტობის მომატებას, ასევე იმ ფაქტს, რომ ჩვენთან დაემატა ამცრელი პუნქტები. ამჟამად სამედიცინო ცენტრ მედალფასთან ერთად აცრები მიმდინარეობს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ცენტრში, ემერჯენში, ლეკიანში. ასევე დაემატა ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე ამცრელი ახალი პუნქტი, ეს გახლავთ MD ჯგუფი, და გარდა ამისა სამხედრო ექიმების ჩართულობით ბოლო პერიოდის განმავლობაში რამდენიმე სოფელში განხორციელდა ამცრელი მობილური ბრიგადების მიერ მოსახლეობის ვაქცინაცია ადგილზე წინასწარი რეგისტრაციის გარეშე. ეპიდემიოლოგი ელზა სიმონიშვილი მოსახლეობას კვლავ რეგულაციების დაცვასა და ვაქცინაციისკენ მოუწოდებს. ზოგადად, პანდემიის დასრულებისათვის აუცილებელი გახლავთ როგორც ვაქცინაციის გააქტიურება, ასევე იმ COVID რეგულაციების დაცვა, რომელიც მიღებული გახლავთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. ეს გახლავთ კიდევ ერთხელ გამეორდები, ნიღბის ტარება, ეს გახლავთ პირადი ჰიგიენა, განსაკუთრებით ხელების ჰიგიენა, რადგანაც დაავადება ვრცელდება როგორც ჰაერტყვეთოვანი გზით, ასევე კონტაქტური გზით. ეს გახლავთ სოციალური დისტანცირება და რა თქმა უნდა ყველანაირი თავშეყრისაგან და სოციალური ღონისძიებისაგან თავის არიდება. ამ დროისთვის ოზურგეთში კორონავირუსით სულ 76 ადამიანი დაიღუპა. მთლიანად მუნიციპალიტეტში COVID-19 7,074 ადამიანს დაუდასტურდა.